ცენტრში, რომელიც ისევე როგორც სხვა დანარჩენი 9 ცენტრი მთელ საქართველოში, ყველა რეგიონში. აკრძალება დემოკრატიული საქართველოს კანდიდატი მერობის დაბირება შეიძლება ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელება გაგრძელება რაც დაწყებული იყო. და ვინც არის ვალდებული სპორტი აშენოს, აიყვანოს უშაფელად ის ხალხი, რომელიც საკეთ ინფორმაციას მუნიციპალიტეტს ექნება მოძიებული. კვალიფიკაცია ვალდებული შეიძლება დავუსვათ. აუცილებლად გექნება საშუალება კიდე რას აპირებთ ამიმართოთ ქალაქში ჰომოფობიური გარემო არეგულირდეს? ნების მე ვარ ქართველი მართლმადიდებელი. არაფერ პასუხი გამიცდით. 17 17 ძალადობა, ძალადობა რასაც ქვია, არის მეუღებელი, კიდევ ერთხელ ვამბობ, მაგრამ ჩემი პასუხი არის მე ვარ ქართველი მართლმადიდებელი. პასუხი ჩემთვის მეუღებელია, თქვენ ჩემად საკეთ. ეს არის თქვენი უკაცრავად. არა, მნიშვნელობა სურპრიზს რაც ეხება და რაც ყველაფერი არის, კიდე არის გადასადგმელი პრობლემები. რა მერტი რაღაცა. აქ მომიდა დაგიფიქსირე. მოვამზადეთ სპეციალური კითხვები. ევა მე ბევრი რომ ვისურვებდი რომ სახელმწიფოს კონდეს და თვითმმართველობრივ თვითმმართველობას ბაზართან მიმართებაში ისეთი დამოკიდებულება რომ ეს არის ყველაზე ცენტრი ადგილი რომელიც აი საშინაო მდგომარეობაში ტრანსპორტის პრობლემის მოსაგვარებლად. თანა პრობლემა არა არის. ყველა ტრანსპორტი მოძრაობს ერთი მიმართულებით და აწერტილიდან ზუგდიდის კომუნალურ ბაზრამდე და მე ისე ვყან და ამ ეტაპზე წინასწარ ვერ შევიმუშავოთ, იმიტომ რომ ქალაქს არ გააჩნია განაშენების გენერალური პირობა. გენერალმა რასაც ხდება. ბოლო ერთ წელიწადში მაინც რამდენი ასეთი აქტი ოქმი დაიწერა და რამდენი დაჯარიმდა. ზიანები. ერთი თვითმმართველი ქალაქი, არამედ თავად ზუგდიდის მუნიციპალიტეტიც კი დაშლილი იყო რამდენიმე მუნიციპალურ ერთეულად. თქვენ ამ სულისკვეთებას არ ეზიარებ? ამ ეტაპზე კონკრეტულ ამ პერიოდში არ ვიზიარებ. ჩინავა რომელიც არ ხართ იცით რომ იყო ფაიფურის უბანი, იყო საჯვარო, იყო ეს უნდა ის რომ დღეს რაც არის ჩემს ქალაქში პოლიტიკა 40 წლის მერე ვერ გადავთარგმნით და ახლას ვერ გავუკეთეთ იმპროვიზაციას და მათემატიკას ვერ შევწრი, ფიზიკას ვერ შევწრი, მაგრამ აი ამაზე ვლაპარაკობ. მე არა ვარ ბიზნესმენი, მე შეიძლება ეს ადგილი არც იყოს ჩემი და იმიტომ რომ უნდა გამოვიდეთ უბულუდა ტურისტები საჯაროდ თქვენი სექსუალური ცხოვრება მე საერთოდ არ მაძღვნი. თქვენ ხართ ზუსტად ისეთი პიროვნება ამ საზოგადოების როგორც სიმარ როგორც მარ მე. ამისთვის არსებობს კანონი და კანონის მარლებში ეს ადამიანი უნდა დაისაჯოს თუ რაღაცა იქნება თქვენ ჯერ თქვენთან დავუჭერ დროშას მე რა ეწამოვალ და დაუდგები მაგას ეგეთი რაღაც არ მოხდება. გარკვეული ნაწილი არის ამამყოფი რომელიც უნდა იყოს მაგათი კორნალობა და სახელმწიფო მამაზე უნდა იზრუნოს. მე გამსაღებლები ეგენი დასახრებია. ეს დასახრებია. უნები თქვიდა ჩაწერეთ. მე ამას ვამბობ რომ წამლის ბარიგადი დასახრებია. ეფექტური ხარჯების შემცირების ხარჯზე ზუგდიდის პირობებში მოხდეს 25 ლარიანი დანამატის გაკეთება პენსიონერებზე. ზუსტად ისე იქნება პაღის ბიუჯეტი და დამოკიდებული იმაზე თუ რამდენი აღსაზრდელი ეყოლება ბაღს. ამის მიხედვით თავისთავად ეს რომ არნიშნავს იმას რომ მაშინ ზუსტად ბაღის დირექცია იქნება ორიენტირებული იმაზე რომ უვიზიტოს რა შეიძლება რა თქმა უნდა ეს იქნება კონკურენციის გაზრდა 100 ლარზე მეტი ხელფასი და მათი მოადგილეები მათი მოადგილეები რომელსაც 100 ლარი აქვს ხელფასი აბიგილ ორი ადამიანია სოფელში რომელიც არის საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელი მე ვიქნები ერთ-ერთი პირველი რომელიც თქვენი ესე ვთქვათ უფლებების დარღვევის შემთხვევაში დადგება თქვენს გვერდზე და იბრძოლებს თქვენთან ერთად. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მეორე კანდიდატი. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრს ჰქონდა წინასწარი მოლაპარაკება კანდიდატებთან და აღმოჩნდა რომ ზოგიერთ მათგანს ჰქონდა თავისი ხედვა როგორც ну პირველ რიგში ეს ამდენადაც ჩემთვის ცნობილი გახდა მართველი გუნდის წარმომადგენელს ჰქონდა ეს პოზიცია შემდეგ სხვებმაც გაიზიარეს შეიძლება უფრო მეტ მობილიზებას ითხოვს დებატი და იქ სხვანაირად დაგვენახა კანდიდატები მაგრამ ფაქტია რომ ინფორმირების თვალსაზრისით ეს ფორმატიც აღმოჩნდა სასარგებლო ყოველ შემთხვევაში დავინახეთ რომ აუდიტორია ბოლომდე დარჩა